საღამო მშვიდობის. დღეს სამშაბათია, 7 ივნისი და რეალურ სივრცეს მე, გიორგი ახმეტელი უძღვები. რა მნიშვნელოვან თემებზე გავამახვილებთ გადაცემაში ყურადღებას, ამას მარიამ ჯაჭვაძე გვეტყვის ნიუსრუმიდან. გიორგი, დღეს ერთი კონკრეტული ადამიანის ისტორიის მაგალითზე შევეცდებით გავიგოთ, როგორ იცვლება იმ ადამიანების ცხოვრება, რომლებიც წლების წინ სახელმწიფო მქმედი უნაროდ ცნო. მე ამ თემაზე სალაპარაკოთ რამდენიმე წამში სტუდიაში შემოგიერთდები. და კიდევ ერთი თემა, რეგიონებში ქალები ქალთა კოოპერატივებში ერთიანდებიან. რამდენად ძლიერდებიან ისინი ეკონომიკურად, ამას სტუმართან ერთად გავიგებთ გადაცემის უკვე ბოლო ნაწილში. გმადლობ მარიამ, ფიქრობ საინტერესო ეთერი გვექნება. ერთი წელია გასული, მას შემდეგ რაც ადამიანებს, რომლებსაც ფსიქოსოციალური საჭიროება აქვთ, შესაძლებლობა მიეცათ დაიბრუნონ სამოქალაქო უფლებები, მათ შორის საკუთარი ქონების განკარგვის, დასაქმების, ქორწინების, არჩევნებში მონაწილეობის, შვილების აღზრდისა თუ ჯანმრთელობის დაცვის უფლება. ადამიანების ქმედუნარად აღიარებას მრავალი წელი ამართლებდნენ სურვილით დაეცვათ ისინი შეცდომებისგან. ადამიანები ხშირად სხვა ადამიანებზე ძალაუფლებისა და კონტროლის განსახორციელებლად ვიგონებთ მათზე ზრუნვის საბაბს. თუმცა ეს მხოლოდ საბაბია და ჩვენ თავად საკუთარი შეცდომის დაშვების უფლებას კმაყოფილებით ვინარჩუნებთ. სახელმწიფო ამ ადამიანებს ქმედუნარად ცნობდა და მათ ნების ჩანაცვლებას მთლიანად მეურვეებს ანდობდა. ქმედუნარიანობის აღდგენილი სტატუსის მქონე პირებისათვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევას საკუთარ ცხოვრებაზე კონტროლის დაბრუნება წარმოადგენს. მათ დიდხანს იცავდნენ საკუთარი თავისუფლებისაგან. 2015 წლის 1 აპრილიდან კანონში ცვლილება შევიდა. დღეს სწორედ ამ თემას განვიხილავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. თუ როგორ ინერგება მხარდაჭერის ახალი მოდელი და რას აჩვენებს სასამართლო პრაქტიკა. სტუმრად ყავს, შემოგვიერთდება ძალიან მალე ვახუშტი მენავდე, სახალხო დამცველის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის მონიტორინგის ჯგუფის წევრი. სტუდიაში უკვე არიან ქალბატონი ლელა გვიშიანი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, და ბატონი გიორგი კუპრეიშვილი, სოციალური მომსახურების სააგენტოს მეურვეობის, მზრუნველობისა და სოციალური პროგრამების დეპარტამენტის იურისტი. ჩართვაზე კი გვეყოლება ბედიანის ფსიქიატრიული საავადმყოფოს დირექტორი ბატონი ავთანდილ ვანაძე. თემაზე მარიამ ჯაჭვაძე მიმუშავა. მარიამ, გისმენთ. მივესალმები ჩვენ სტუმრებს. გიორგი, ჩვენ სატელევიზიო სეზონის დასაწყისშიც დავუთმეთ ამ თემას ეთერი და მახსოვს, მაშინ ყველა თანხმდებოდა, როგორი რთული შეიძლებოდა ყოფილიყო ეს რეფორმა, არამხოლოდ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უშუალოდ მის განხორციელების პროცესში არიან ჩართულები, ამაში ვგულისხმობ კონკრეტულ უწყებებსაც, არამედ მთელი საზოგადოება. ადამიანს, რომლის ამბავსაც მე დღეს გაჩვენებთ, ჯერ კიდევ აქვს ქმედუნარო სტატუსი სასამართლოს, მისთვის მხარდაჭერაზე ჯერ არ უზრუნია. მე შეგნებულად არ ვასახელებ მის სახელს და გვარს, ისევე როგორც არც მისი ყოფილი ცოლის სახელს და გვარს. სიუჟეტში შეცვლილია ხმაც, ჩვენ შეგვიძლია მას პირობითად დავარქვათ სანდრო. სანდრო უკვე 5 თვეა ბედიანის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მკურნალობს მეურვის თანხმობით. მეურვი არის მისი მეზობელი და ამავდროულად ნათესავი და მასთან პერიოდულად ბედიანში ჩადიან მისი ყოფილი ცოლი და შვილი. ჩვენ კვირას ვიყავით ბედიანში და ნახეთ სანდრო ყოფილ ცოლთან ერთად. ნახოთ სიუჟეტი და მეორე უკვე დავბრუნდეთ სტუდიაში. ნახოთ სიუჟეტი. არიცით, როცა მივდივა, იმიტომ რომ ტელეფონი იქ არ არის, რომ დაუკავშირდე და რომ გავაკითხილო. ვიყავით კურსელები, შემდეგ შეყვარებულები, რომელიც დამთავრდა ქორწინებით, მაგრამ აღმოჩნდა ხანმოკლე, რადგან ოჯახში დედამთილის თანუთანხმოების გამო დაინგრა ეს ოჯახი. ჩვენ კვლავ ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ დედას ვერ მოერია სხვადასხვა მიზეზების გამო და მის ფსიქიკაზე იმოქმედა. და ამჟამად მოხვდა ფსიქიატრიულ დაწესებულებაში. შეგვიშვებენ ედა? შევიდეთ თუ ღია არა. ხო, დაუძახე. სატავიდა, სად? ხო, კარგი, დაველოდებ. მეურვეობა უკვე გავიგეთ დედამთილის გარდაცვალების მერე.
და ამ პერიოდში უკვე ჩემი ქმარი აღარ ჩანდა, აღარც ტელეფონის ზარები შემოდიოდა, აქედან დავეჭვდით თუ სად იყო და ნახლობლების ნათესავების დახმარებით აღმოვაჩინეთ, რომ უკვე წაიყვანა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, რასაც მეურვე მალავდა, არავის არ ეუბნებოდა, მაგრამ კვლავ ახლობლების დახმარებით ძლივს ვიპოვეთ სადაც იყო. ეხლა ხო შევჭამოთ და წამიყვანე რა სახლში უნდა და გენატრება სახლი, ჩემ ქმარს ბინა წართვა. ასევე მშობლების შეძენილი ქონება, რაც კი მთელი ცხოვრება შეუძენია, ყველაფერი მან მიისაკუთრა. მან ის მოიშორა, ყველაფერი ჩაიგდო ხელში. და დედამთილი ამ დროს უკვე არაადეკვატური, ქონდა სკლეროზი და ამას ბევრი ნათესავით დაასტურებს. ხო. მერე? დაძია. მერე. ხა წაგიყვან. როგორ წაგიყვან, ვერ წაგიყვან. მინდა რომ წაგიყვანო, მაგრამ უფლება არ მაქვს რომ წაგიყვანო. ჩემ მეუღლეს არ უნდა და ეს ქალბატონი მეურვეთ, ეს დედის სურვილის და ამ მეურვის სურვილი იყო და ეხლაც რომ ჩავდივარ და ვეუბნე მეკითხება რომ რატო არ მიყავარ ხელს რა გიშლის, ვეუბნები რომ მე არა ვარ შენი მეურვე და ამიტომ დრო მჭირდება რომ ჩამოგაშორო. ჩვენ რა გამოვა დუმარებაში აღვიჩი თქვენანი. რატო? სახში მინდავდა. სახში გინდა წასვლა? ხო. აი წახვალ მალე მე. წახვალ მალე რას ნიშნავს? არა ისა. ეს მომიტაცე სიმეებმა. ჩამოვიდა მეურვესთან ერთად, ნახა მორიგი ექიმა, იგი იმყოფებოდა აქტიური ფსიქოსიმპტომატიკის ქვეშ და ითხოვდა მეურვე, რომ გვემკურნალა მისთვის და მოგვეხდინა სტაციონირება. ჩვენ მივიღეთ ინფორმირებული თანხმობა მეურვისგან ჩვენ სტაციონარში მის სტაციონირებისათვის და ასევე, თუმცა აუცილებელი არ იყო, პაციენტმაც მოგვცა ინფორმირებული თანხმობა, რაც დასტურდება მის სამედიცინო დოკუმენტაციაში ხელმოწერები. მე მეურვის არაკეთილი სიდისერი ქცევა ჯერ ვერ დავინახე, იმიტომ რომ მან ამანათებიც გამოგზავნა, აქტიურად წალობდა რომ დაეწვინა ჩვენს კლინიკაში, კლინიკის ავტორიტეტი და გამომდინარე ალბათ. თუმცაღა არ არის გამორიცხული, რომ მისი მიზანი იყო როგორღაც ჩამოეშორებინა ავადმყოფი თავის ოჯახს, მის ავადმყოფის კუთვნილ სახლს, რომელიც ამჟამად მის მფლობელობაშია. მე ვერც იმას ვიტყვი, რომ ის არაკეთილსინდისიერად იქცეოდა და ვერც იმას დავადასტურებ, რომ მას მან ან კეთილსია, აი ვერ ვიტყვი ნამდვილად. ბაშვილი ძალიან განიცდის ამ ყველაფერს, უნდა რომ მამა განთავისუფლოს იმ ტყვეობიდან. ის არის იქ ტყვეობაში, რომელსაც ჭირდება ახლობლების სითბო, დანახვა, ურთიერთობა, რაც მას არ აქვს. და ამიტომ ზრუნავ და ვიბრძვით ამისთვის, რომ როგორმე დაუბრუნოთ მყუდრო და მშვიდი ცხოვრება. სანდრო, შემთხვევა ალბათ არ არის გამონაკლისი იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი მეურვე შეიძლება პრაქტიკაში არ ცდილობდეს, რომ იბრძოლოს ამ ადამიანებს მეურვეობის ქვეშ მყოფი ადამიანებისთვის უფლებების დაბრუნებას. მე რა თქმა უნდა დავუკავშირდი სანდროს მეურვესაც და ვთხოვე სატელევიზიო ინტერვიუ, თუმცა უარი მივიღე ამაზე, მაგრამ მითხრა რომ მზად არის ამ საკითხზე იმსჯელოს სასამართლოზე. ის უკვე წლებია სანდროს მზრუნველობას უწევს და მომავალშიც აუცილებლად აპირებს, რომ გახდეს მისი მხარდამჭერი. და რაც შეეხება ქონების განკარგვას, ის ფიქრობს, რომ მამაში სახელმწიფომ უნდა მიიღოს მონაწილეობა და მან უნდა გადაწყვიტოს, რაში გაიხარჯოს ის თანხა, რასაც ფლობს ამჟამად სანდრო. გიორგი, თქვენთან მაქვს პირველი შეკითხვა. როგორ შეიძლება, რომ აი ამ კონკრეტულ მაგალითზე სანდრო შვილი გახდეს მხარდამჭერი? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა, რომ აშუქებთ ესე თემებს. მეტად საინტერესო და ძალიან კარგი, ორი სიტყვით მინდა გითხრათ ეს წინასწარ, რომ კარგი რეფორმა ჩატარდა და ნამდვილად ემსახურება შესაბამისად ამ კვედუნარით აღიარებული თუ ასაღიარებ ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირის ინტერესებს. რა შეეხება კონკრეტულ კითხვას ქონებასთან დაკავშირებით, თუმცა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ შესაძლებელია თავისუფლად კანონმა განსაზღვრა პირთა წრე, რომელსაც შეუძლია გახდეს მისი ამ შემთხვევაში სანდროს პირობითად სანდროს ხარდამჭერი, მათ შორის მოიაზრება მისი შვილიც.
მას შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მიმართოს სასამართლოს ამისათვის. და ვინ უნდა მიმართოს სასამართლოს? შესაძლებელია სასამართლოს ამის კანონი განსაზღვრავს პირთა წრეს აქაც და მიმართვის ავტორი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს შვილიც, მისი ნათესავი, ოჯახის წევრი. იმ შემთხვევაში თუ სასამართლო დადგება არჩევანის წინაშე შვილსა და მეურვეს შორის, რა ხდება? თქვენ ხარ ხართ სასამართლოს წარმომადგენელი, მაგრამ თქვენი აზრით როგორ შეიძლება რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს და რას დაეყნობა პირველ რიგში სასამართლო ამ გადაწყვეტილების მიღების? სასამართლო უნდა გამომდინარეობს, მე გამომდინარეობდა სასამართლოს გადაწყვეტილება ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირის კეთილდღეობიდან. მის კეთილდღეობაზე უნდა იყოს კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული. შესაბამისად, მხარეები თუ შეძლებენ დადასტურება სასამართლოში კონკრეტული გარემოებებისა, რომლებიც მიუთითებს ასეთი პირობებისკენ, შესაბამისად მიიღება ესეთი გადაწყვეტილებაც. ვინ იქნება მეორე ამას სასამართლო დაარგეს? თუმცა ასეთ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო არის ჩართული და სოციალური მომსახურების სააგენტო თავის მხრივ გარკვეულ სოციალურ მომსახურებას დასკვნებსაც წარმოადგენს. როლი არის ესეთი, ესე იგი, სააგენტო ჩართულია თითქმის ყველა პროცესში, მაგრამ ყველაზე ხშირად და მეტწილად ჩართულია ესე იგი ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ექსპერტიზის პროცესში მულტიდისციპლინარულ ჯგუფთან ერთად, სოციალური მუშაკი იღებს აქ მონაწილეობას და სააგენტოს იურისტები უკვე იღებენ სავალდებულო მონაწილეობას. და რა არის გასასწრელი ნება ამ შემთხვევაში თვითონ ამ ადამიანის თუ მისი კეთილდღეობა? მისი კეთილდღეობა არის განსაზღვრელი, რა თქმა უნდა, მის ნებაზე დაყრდნობით. კეთილდღეობა რო ვიგულისხმე, მისი ნებაც აუცილებლად არის აქ შესული, ასე ვთქვათ. ჩვენ ახლა გვერთვება ავთან დილვანაძე, ბედიანის ფსიქიატრიული საავადმყოფოს ხელმძღვანელი. ის უამინდობის გამო დღეს ჩვენთან სტუდიაში არ იმყოფება, ამიტომ სატელეფონო ჩართვაზე ყავს. ბატონო ავთო, გესმით ჩვენი? დიახ. ბატონო ავთო, როგორც ვიცი, ბედიანის ფსიქიატრიულ საავადმყოფოს 156 ბენეფიციარი ყავს. მათგან უმრავლესობას აქვს ქმედუნარო სტატუსი. შეგიძლიათ მოგვიყვეთ თქვენი თანამშრომლობა და გამოცდილება მეურვეებთან? პირველ რიგში მოგესალმებით, ვესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მე უბრალოდ მინდა კომენტარი გავაკეთო ქალბატონი მანანას, ანუ ჩვენი ბენეფიციარის მეუღლის სიტყვებზე. მე მიუხედავად ჩემი პატივისცემისა, მას ძალიან კარგად ვიცნობ. და ჩვენ ბევრი საერთო ახლობელი ყოს, მინდა რომ მან უბრალოდ ბატონო ავთო, სახელს მინდა ასახელებს, ძალიან გთხოვთ, სახელს არ ვასახელებ ჩვენ შეგნებულად და ამიტომ პირობითად არ ვიცი რა მის სხვა სახელს მოიხსენიეთ. მაგრამ ნიშნულად სიმბოლურად ეს სახელი ბოდიში უნდა მოიხადოს მან ტყვეობასთან დაკავშირებით. ბედიანი ფსიქიატრი სამთავროში არავინ არ უკვე ტყვეობაში და არც ერთ ფსიქიატრი სამთავროში მან მესვის მისი აღელვების და ამიტომ აპატია ჩემი ასეთი ემოციური გამოცდა. და შეიძლება კითხვაზე თქვენ მკითხეთ მეურვეებთან დაკავშირებით, ხო? და მე კონკრეტოდ იქნებ კითხვები. თქვენ გამოცდილებაზე რომ გითხრათ მეურვეებთან თანამშრომლობის. მეურვეებთან თანამშრომლობის ძალიან დიდი გამოცდილება ნამდვილად გაგვაჩნია ჩემ კლინიკასთან პირადად მე და ძალიან ხშირ შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით საკმაოდ არაკეთილს ინდიცირებს და არა სწორ დამოკიდებულებას მათ მეურვეებს ყოფების მიმართ. ამას ემატება ისიც, რომ ძალიან ხშირად შეიმჩნევა მათი პირდაპირ მნიშვნელობით მატერიალური დაინტერესება, თუმცაღა არიან მეურვეები, რომლებიც გამოირჩევიან თავიანთი კეთილის ინიციატივით და თავიანთი გულისხმიერი დამოკიდებულებით. თვითონ ეს სამწუხარო ჩემი განსახილველი არ არის, ამიტომ მე არ შემიძლია ვკითხრათ რამდენად სწორი იყო ის კანონი, რომელიც არსებობდა და რამდენად გამართლებს ეს ახალი მიდგომა, რომელიც ახლა შემოდის. ბატონო, შეგვიძლია ერთი ვთქვა, რომ მათ უფლებებს თუ უფრო ინტენსიურად დავიცავთ და არასამთავრობოები, რომლებიც მხოლოდ მომართული არიან კრიტიკისკენ, რაც მოდურია დღეს ჩვენ ქვეყანაში და კონკრეტულ შემთხვევებს ინტერესებს დაიცავთ, უფრო გამართლებული იქნება კიდე არსებული, რომელიც არსებობდა მეურვეობის ინსტიტუტს და ბატონო ავთო, რეფორმა დაწყებულია, თქვენ თვითონ როგორ ხედავთ თქვენი ინსტიტუციის როლს ამ რეფორმის გატარების მიმდინარეობისას და თუ გაქვთ კომუნიკაცია სოციალურ სააგენტოსთან და რა ფორმით და რასთან დაკავშირებით უკავშირდებით თქვენ მათ? ჩვენ აქტიური კომუნიკაციაა სოციალური მომსახურების სააგენტოდან, მათი მხრიდან ინტენსიურად ხდება გადამოწმება მეორე კეთილშინდისერების შესწავლა, ჩვენ ხელთ
არსებული ინფორმაცია ჩვენ ყოველთვის ვადგენთ მას, მაგრამ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, კანონმდებლობა ისე არის მოწყობილი, რომ ბერკეტი მითუმეტეს ჩვენ აქციონერს არანაირი გაგვაჩნია მეურვეებზე ზეწოლის. და შემიძლია თუ დრომა ის მაგალითად გითხრათ, როდესაც ჩვენ ვცადეთ მეურვეებზე ზეწოლა რომ მიეკეთეთ, უფრო მეტი ინტენსიური ყურადღება ბენეფიციარებს მათ მეურვეებისთვის ხუფებისათვის, მივიღეთ აგრესია და ძალიან ხშირად ეს აგრესია იღებდა შანტაჟის ფორმას და ამიტომ არ ჩავთვალეთ საჭიროდ შევცულიყავით კონფრონტაციაში და კონფლიქტში და გავაგრძელეთ ჩვენი საქმიანობა და მოვლა იმავე. ბატონო, თუ მიგიმართავთ სოცააგენტოსთვის ქმედუნარიანი სტატუსის ქმედუნარო სტატუსის მოხსნაზე და უკვე ქმედუნარიანად აღიარებაზე, რომელიმე თქვენი ბენეფიციარის. ჩვენ მასეთ მიმართვას ვერ გავაკეთებთ, ეს არ ამგონია პლადესორის და გამართული იყოს. ჩვენ მიგვიმართოთ სოციალური უსაფრთხოების სააგენტოსთვის დახმარებისათვის მეურვის არაკეთილ სიმშერი კლიმატების გამო, ამ მიგვიმართოთ სოციალური უსაფრთხოების სააგენტოსთვის მასზე, რომ პაციენტები რამოდენიმე შემთხვევა იყო, პაციენტი ითხოვდა, რომ არ სურდა მეურვეთ ის ვიცხავ მას ხავდა მეურვეთ და იყო პისიერი რეაგირება სოციალური უსაფრთხოების სააგენტოდან და ეს რა სახის რეაგირება იყო ეს, თუ შეგიძლიათ როგორია? მათი მხრიდან იყო ერთ შემთხვევაში, ერთ კონკრეტული შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, უამრავი შემთხვევა იყო, რომ არსებული ბენეფიციარი რამდენად შეძლებდა დამოუკიდებლად მიეხედა თავისთავისთვის, თხოვდნენ რომ შეგვესავლა ეს საკითხი და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში გვეთქვა მიგვეწერა მათთვის, ჩვენ შევისავლეთ ეს საკითხი, შემდგომ მივწერეთ, ასევე ჩვენ მათი რეკომენდაციით გამოვიძახეთ მეორე გამოვიზახეთ მეურვისა და ბენეფიციარის ახლობლები და გარკვეულ კონსენსუსს ვიმოწერთ და დღესდღეობით თვითონ ბენეფიციარმაც მივიდა იმ დასკვნამდე, რომ საჭიროა დაელოდოს დღეს მიმდინარე სასამართლო პროცესებს და რაოდენ გასაკვირი არ იყოს, არ უნდა იყოს ეს სასამართლო პროცესი ნამდვილად შედგა მხარდაჭერის და ბენეფიციარის უშუალოდ კატეგორიული მოთხოვნის შედეგად მეურვის მხარდაჭერათა აღიარების პროცესი გადაწყვეტა. და რამდენი ესეთი შემთხვევა გაქვს, ბატონო ავთო, როცა თქვენი ჩარევით დაუბრუნდა ეს სტატუსი ადამიანს? რა სტატუსი? ქმედუნარიანი გახდა უკვე. არა, ჩვენ არ შეგვიძლია მაგ სტატუსის გავიდე, რა შეგვიძლია ჩარევის საქმედუნაროს. ჩარევის შედეგად, ქვენი ჩარევის შედეგად. თქვენ ხო და ესეთი რამდენი ფაქტი დაფიქსირდა, რომ თქვენ მიმართეთ, როცა შეგეპარათ ეჭვი და საბოლოო ჯამში მივიღეთ შედეგი ის, რომ ადამიანმა შეიცვალა სტატუსი. სტატუსის შეცვლა არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა, კიდევ ერთხელ გაგიმართოთ, ქმედუნარიანოდ აღიარებული პიროვნება ჩება ქმედუნაროდ აღიარებულად. უბრალოდ აქ ხდება მეურვის დამოკიდებულების ან მეურვეობის გაუქმების ზე საუბარი, თორე გასაგებია დიდი ჩვენ ვერასდროს ვერ მიმართოთ ვერა. ბატონ გიორგის აქვს თქვენთან შეკითხვა და თუ შეიძლება. ბატონო, თუ იცით თქვენ რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ფსიქიატრიული დაწესებულება ვალდებულია 2 წლის ვადაში მიმართოს ფსიქიატრიულ დაწესებულების ადმინისტრაციამ, იქ მყოფ დაწესებულებაში მყოფ ქმედუნაროდ აღიარებულ პირებზე. ხარდაჭერის ხო, ეს არის სტატუსი სულო ბატონ გიორგი, ეს იგი მაგას გულისხმობს და აი ეს იგულისხმა ბატონ გიორგი. თქვენ არაპირებთ მიმართვას 2 წელი გაქვთ ვადა. მიმართეთ, არა, სასამართლო პროცესები მიდის, რო არ მიგვიმართა, როგორ წავიდოდა სასამართლო პროცესები, ბატონო? ანუ მიმართული. მიმართული გვაქვს დასრულებული ხო არა? ალბათ პროცესი ჯერ არ არის დასრულებული, ამას გულისხმობთ. აა ბატონო, ალბათ სასამართლო პროცესი ჯერ დასრულებული არ არის და ამას გულისხმობთ. დიახ, არ არის სასამართლო პროცესი დასრულებული, თორე ჩვენ მიმართეთ. კი, საბოლოოდ მიმართავთ იქ ლაპარაკი არის და 200 ბენეფიციარზე ხوار არის 150 ბენეფიციარზე საუბარი საშუალოდ, ხო? და ამიტომ ეს ეტაპ-ეტაპ კეთდება. დღესდღეობით მიმდინარეობს პროცესი იმ პერიოდებში, ვისაც მეურვეები ხავს და შემდგომ ეტაპზე წავა იმათი პროცესი, ვისაც არ მოეპოვება ახლობელი და არაფოთ მეურვეები. გასაგებია და უფრო მეტსაც გეტყვით, რომ სანამ სოციალური მომსახურების სააგენტო აღნიშნულ წერილებს გვაცნობ და ჩვენ უკვე ყველა მეურვეს ჩვენი კლინიკიდან გაუგზავნეთ წერილები აღნიშნულ საკანონმდებლო ცვლილებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ბატონო ავთო ჩართვისათვის, ჩვენ დაუბრუნდები ჩვენ სტუმრებს სტუდიაში. ველა, თქვენმა ორგანიზაციამ გუშინ წარმოადგინა პრეზენტაცია ზუსტად აი ამ რეფორმის მიმდინარეობის შესახებ. რა გამოწვევები გამოიკვეთა კონკრეტულად აი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პერსპექტივიდან თვითონ?
მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ასეთ თემას აშუქებთ. ჩვენ ორგანიზაციამ, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრმა, ამ რეფორმის იმპლემენტაციის ერთი წლის თავზე შეაფასა აღნიშნული რეფორმა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი იქნა გამოკვლეული და გამოვლენილი ხარვაზების კუთხით. პირველი ეს არის კანონმდებლობის ანალიზი. შესაძლოა ითქვას, რომ კანონმდებლობა შეესაბამება კონვენციის სტანდარტებს და არსებითი ხარვეზები არ არსებობს ამ კუთხით, თუმცა ყველაზე მთავარი, რაც ძველ მოდელს ახასიათებდა, ეს იყო ნების ჩანაცვლების მექანიზმი, რაც სასამართლო პრაქტიკის ანალიზმა აჩვენა, რომ ეს მექანიზმი დღესაც მოქმედებს და დღესაც ფუნქციონირებს. ეს განსაკუთრებით საშიში შესაძლოა იყოს, რამდენადაც ანუ კარგი კანონმდებლობის პირობებში არასწორი იმპლემენტაციის კუთხით განსაკუთრებით დიდი საფრთხის წინაშე დავდგებით. რას გულისხმობ ნების ჩანაცვლებაში? ძველ მოდელში თუ მეურვეები და ძალიან ნათლად ჩანს ამ შემთხვევაში, ამ кейსმა ძალიან კარგად აჩვენა ეს, მეურვეები სამეურვეო პირის ნების გარეშე, მათ ნაცვლად გამოხატავდნენ ყველა მათნებას. დღეს სასამართლო თავის გადაწყვეტილებებით იგივე უფლებებს ანიჭებს მხარდამჭერის მიმღებებს. ყველა უფლებაში თუ არის განსაზღვრული ეს უფლებები? რამოდენიმე მიმართულებით გაიშალა ამ მხრივ პრაქტიკა. არის შემთხვევები, როცა მხარდაჭერა ინიშნება ყველა უფლებაში პირს, არის შემთხვევები, როცა მხარდასაჭერ სფეროებში მხარდამჭერ შეუძლია მათ ნაცვლად განახორციელოს მოქმედებები. და ბოლო ეტაპს, რასაც მინდა შევეხო, ეს არის აღსრულების ნაწილი. აქაც მე ვფიქრობ, ჩვენი ხელისუფლება არ აღმოჩნდა მზად სახელმწიფო იმისათვის, რომ მოეძიებინა და სწორი რესურსები სწორად მიემართა რეფორმის იმპლემენტაციისთვის. რამდენადაც არ არსებობს დღესდღეობით მხარდაჭერის სისტემა შექმნილი, მათ შორის არც ინსტიტუციური თვალსაზრისით, ან რეფორმირება ამ კუთხით არ გატარებულა. ჩვენმა კვლევამ აჩვენა, რომ ამისთვის არ არსებობს არც მატერიალური, არც ფინანსური, არც ადამიანური რესურსი, რაც თავის მხრივ რეფორმას ძანეთ მჩებაში დაბეჭდილება, რომ ჩვენ ბოლომდე ვერ ვახდენთ დიფერენციაციას, ანუ ვერ ყოფთ მზრუნველობას და მხარდაჭერას. ანუ ჩვენ ამ ადამიანებს ჭირდებათ, რა თქმა უნდა, მზრუნველობის სერვისებიც და ასევე ჭირდებათ მხარდაჭერათ. აი, რასაც ახლა თქვენ ბრძანებდით, თითქოს ეს გაიგივებული არის ერთმანეთთან, ასეა ეს? კი, ახალ მოდელში თითქოს მისია მხარდაჭერის არასწორი ინტერპრეტაცია მოხდება. ეს არის ყველაზე ცუდი, ალბათ, მახინჯი პრაქტიკის ნაწილი. რამდენადაც მხარდაჭერა ნიშნავს თავად ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირების გაძლიერებას და კარგი მხარდაჭერის სერვისი ასევე მხარდამჭერების გაძლიერებასაც გულისხმობს. რამდენადაც თავად ამ პირებს უნდა ჰქონდეთ, ანუ მხარდაჭერის მთელი არსი არის კარგი მხარდამჭერი, რომელიც იქნება მატერიალური ტექნიკური უნარჩვევებით აღჭურვილი და ამის გამოცდილება დღეს საქართველოში არავის არ აქვს. გამოწვევების წინაშე თავად ყველა ანუ აღმასრულებელი ორგანოს ყველა ელემენტი, ესე ვთქვათ, დღეს გამოწვევის წინაშე დგას, იმიტომ რომ ამის პრაქტიკული გამოცდილება არც სააგენტოს გააჩნია, არც მულტიდისციპლინურ ჯგუფს, არც თავად ამ პირებს, როგორ განახორციელოს. გამოცდილება რო არ გააჩნიათ გასაგები, უბრალოდ ზომებს თუ იღებენ, რომ ეს გამოცდილება შეიძინონ და გააძლიერონ ეს ინსტიტუტი თვითონ. სანამ ლელაგებას ხებს, მე ხა პროდიუსერი მეუბნება, რომ ძალიან საინტერესო ზარი გვაქვს ეთერში და მოусმინეთ. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. გისმენთ. შეკითხვა ეგეთი. დიახ. პიროვნება, როდესაც ქმედ უნარიანი იყო. დიახ. გარკვეული ბიზნეს საქმიანობას ატარებდა. დიახ. და ბანკისგან ჰქონდა აღებული სესხი. დიახ. დაახლოებით ერთი წლის ბიზნეს საქმიანობის შემდეგ პიროვნებას დაემართა ინსტიტუტი და სასამართლოს მიერ ჩადებული არის ამ პიროვნების საცხოვრებელი სახლი, ერთადერთი საცხოვრებელი სახლი. ითვალისწინებს თუ არა სახელმწიფო რაიმე მხარდაჭერას ან სოციალური სამსახური, რომ ამ პიროვნება სასამართლო დავა მიმართებაში და მოსახლების ზღვარზეა? გასაგებია, მგონი თქვენი შეიძლება რომ მეურვე ეყოლება, რახან ქმედი უნდა რომ დაღიარა სასამართლომ, სავარაუდოდ მეურვე წავს, ხო? ხაზი ხარ კიდე?
მეუღლე არის სავარაუდოდ მისი მეურვე. დიახ, დიდი მადლობა. უპასუხებ ბატონო გიორგი. ამ შემთხვევაში მეურვეს ეკისრება პასუხისგებლობა, რომ დაიცვას მისი სამეურვეო პირის ინტერესი. შესაბამისად, უნდა მიმართოს კანონი დადგენილ სხვადასხვა გზებს და ამ მიმართულებით თუ ჩვენ შეგვიძლია სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიმე დავეხმარო და სასამართლო დავალებაც იქნება და ჩავერთვებით, ჩვენ შესაბამის პოზიციას დავაფიქსირებთ კვლევის შედეგების მიხედვით. ეს მინდა უთხრა. თქვენი როლი რა იქნება ამ პროცესში? თუ ჩაქრთო სასამართლო, ეს ტიპიურად ესეთ პროცესებში მე არ მახსენდება რაიმე პრაქტიკული მაგალითი რომ ჩავერთეთ, მაგრამ შეიძლება როდესაც ქმედი უნდა რომ პირს ეხება და წარსულ ურთიერთობებზეა საუბარი, არ გამოურიცხავრო სასამართლომ ესეთი გადაწყვეტილება არ მიიღოს. შესაბამისად, თუ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ჩვენ კვლევის შედეგების მიხედვით პოზიციას დავაფიქსირებ და ალბათ სასამართლომ მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. მთავარია რომ მიმართოს ამ პირმა სასამართლოს. გასაგებ. ახუშტე სახალხო დამცველის აპარატმა 2016 წელს დაიწყო ქმედუნარიანობის ინსტიტუტის რეფორმის მიმდინარეობის შესწავლა. ვიცი რომ კვლევა ჯერ დასრულებული არ არის, მაგრამ შესწავლის ამ ეტაპზე ხო რა გადაწყვეტილებები აქვს სასამართლოს გამოტანილი? ან თქვათ საინტერესო ექსპერტიზის ბიუროს დასკვნები ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სახალხო დამცველის ინსტიტუტი განისაზღვრა როგორც გაეროს ეროვნული შეძლებების კონფერენცია უფლებების კონვენციის ეროვნული მონიტორინგის ორგანო და ამ მანდატის ფარგლებში შექმნილი არის მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც შეძლებულ შეძლებების კონფერენცია დეპარტამენტთან და ასევე საბჭოსთან ერთად მუშაობს ქმედუნარიანობის სისტემის შეფასებაზე, რეფორმის შეფასებაზე, მისი იმპლემენტაციის შეფასებაზე. მე როგორც მონიტორინგის ჯგუფის წევრი ჩართული ვარ და ვუძღვები ამ კვლევას. ჩვენ ჯერჯერობით კვლევა არ დაგვისრულებია, თუმცა საბოლოო სახე მას არ აქვს ჯერჯერობით, თუმცა მნიშვნელოვანი წინასწარი შედეგები უკვე გვაქვს, რომელიც აჩვენებს ერთ რამეს, რომ ქმედუნარიანობის რეფორმა, რომელიც დაიწყო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით, რა გადაწყვეტილებაც არაკონსტიტუციურად, რომ მთელი რიგი ნორმები და კანონმდებლობის რეფორმა დაავალა საქართველოს პარლამენტს, დღეს ჩიხშია შესული და თავარი პრობლემა არის ის, რომ ამ რეფორმაზე დღეს უარს აცხადებს და ეწინააღმდეგება ამ რეფორმას წინ აღუდგა საერთო სასამართლოების სისტემა. მთელი არსებითი გამოწვევა დღეს გვაქვს სწორედ ეს. ვახუშტი რომ დავაკონკრეტოთ, ესე იგი ეს კანონში პრობლემა არ გამოიწვევა და კანონში არის პრობლემები, კანონში არის პრობლემები, თუმცა ეს პრობლემები არ არის სისტემური ხასიათის და პრინციპში აქ მე ლელას დავეთანხმები, რომ ხარვეზები არის, თუმცა ეს ხარვეზები ქვეყანას არ ანგრევს. აი ყველაზე მეტად რა მიმართულებით არის ხარვეზები? სასამართლოს მოგახსენებთ ორივეზე. პირველი პრობლემა, რომელიც არის კანონმდებლობაში და ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით სასამართლოს აქვს უფლებამოსილება ისეცნოს პირი ხარდაჭერის მიღებად უკაცრავად, რომ არ დაასაბუთოს საკუთარი გადაწყვეტილება. ანუ კანონმდებლობა იძლევა, თუ თავად მხარდამჭერის მიმღებმა პირმა არ მოითხოვა დასაბუთება, სასამართლოს, რაც პრინციპში არასოდეს არ მომხდარა იმ პრაქტიკასაც ჩვენ გავეცანით, ეს არასოდეს არ მომხდარა, სასამართლოს თავად არ გააჩნია ვალდებულება დაასაბუთოს, რატომ ცნობს პირს მხარდაჭერის მიღებად, რატომ უზღუდავს გარკვეულ უფლებებს. ამიტომ ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, სადაც ადამიანებს რატომ უზღუდავენ უფლებას და მთელ რიგ კონსტიტუციურ უფლებებს უბრალოდ დასაბუთებული არ არის, იმიტომ რომ სასამართლოს ამის უფლება აქვს. და მეორე პრობლემა, ეხა უკვე პრაქტიკის პრობლემა არის ის, რომ
არის ზოგიერთ შემთხვევაში, რომელსაც სამართლოები თავს ვალდებულად თვლიან, მაინც დაასაბუთონ, ეს მცირე ნაწილია, თუმცა არის ესეთი გადაწყვეტილებებიც და ეს გადაწყვეტილებებიც ვიკვლიეთ ჩვენ და ამ გადაწყვეტილების აზრით დიდი არაფერი არ არის. დაუსაბუთებელია თუ დასაბუთებულია, ის დასაბუთებული ნაწილიც იმდენად დაუსაბუთებელია, იმდენად ჩაბლონურია, იმდენად ბლანკეტურია, იმდენად ექსპერტიზის დასკვნის კოპირება, რომ ფაქტობრივად არავითარი აზრი ამ დასაბუთებას არ აქვს. და თავის მხრივ ექსპერტიზის დასკვნები კიდე ყველა ერთმანეთს გავს რა. ანუ ჩვენ რეალურად წინ ვერ მივდივართ. და წინ ვერ ანუ ადამიანებისთვის არაფერი არის. ხო, ადამიანების ეს არის მთელი ამბავი. რა, კი, საკონსტიტუციო გადაწყვეტილება არის რევოლუციური. სასამართლო გადაწყვეტილება არის რევოლუციური, კანონმდებლობა მეტნაკლებად სასამართლო გადაწყვეტილებას მიყვება, თუმცა მისი აღსრულება ფაქტობრივად ჩვენ არაფერს არსებით არ გვაძლევს. და ძალიან ბევრი შეზღუდული შეძლებს ქონე პირისთვის, რომლებიც ქმედ და მხარდამჭერის მიღება და ცნო სასამართლომ ფაქტობრივად არაფერი არ იცვლება. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისი გადაწყვეტილებებიც, სადაც ესე იგი შეფასებული არის პირის გარკვეული უფლებები და ყველა უფლება კი არ აქვს ჩამორთმეული, არამედ ეს გარკვეული უფლებები, თუმცა აქაც ეს დამოკიდებული არის არა იმდენად კონკრეტული პირის ინდივიდუალურ საჭიროებებზე, ან ინდივიდუალ მოსამართლის ინდივიდუალურ სტილზე. და ეს ინდივიდუალური სტილი ამ მოსამართლეს მორგებული აქვს ყველა იმ საქმეზე, რომელიც მან განიხილა. ყველა პირისთვის ერთი და იგივე ფარგლებში აქვს შესრულებული. შეიძლება ყველა უფლება არა, მაგრამ ერთი და იგივე ფარგლებში და მე ან არის იმ საჭიროებებზე, რომელიც მას ესე იგი ამ პირს უდგას საყოფაცხოვრებო თვალსაზრისით. და მაგალითად პენსიის აღებას სურს მხარდამჭერს და მიმართავენ სასამართლოს, რომ მხარდამჭერის მიღება ცნოს პენსიის აღების საკითხში. მაშინ როცა რეალურად ამ ადამიანს შეიძლება მხარდაჭერა სჭირდება ასევე სხვა საკითხებშიც რა და იმაზე განსაზღვროს ეს უფლებები რაში სჭირდება, ვინ აფასებს ამას საბოლოო ჯამში. ერთი მხრივ სასამართლო მაგრამ სასამართლო აძლევს დავალებას ექსპერტიზის მეურნეობის ორგანოს, რომელიც ექსპერტიზას მეურნეობის ორგანოს კიდე ექსპერტიზას მულტიდისციპლინურ ჯგუფს და მეორე მხრივ თვითონ მულტიდისციპლინური ჯგუფიც ვალდებულია დამატებით ასპექტებზე აღნიშნოს, რომელიც შეიძლება პირდაპირ სასამართლოს დავალებაში არ იყოს განსაზღვრული. კარგი, ბახუშტი ბატონმა ავტომატს აღნიშნა, რომ ხშირია არაკეთილ სინდისიერი მეურვეების შემთხვევები და ამ შემთხვევაში რა ხან მხარდამჭერი პირდაპირ უბრალოდ სიტყვა შეიცვალა და ჩაანაცვლა ეს მეურვე, ეს არაკეთილ სინდისიერების პრაქტიკა გრძელდება. მე ბატონ გიორგისთან მექნება შეკითხვა, თუ სააგენტოს რა მექანიზმები აქვს იმისთვის, რომ გადაამოწმოს და მონიტორინგი გაუწიოს ამ მიმდინარეობას, ამ პროცესს. მესამე როლი არ ვახსენე წეღან თქვენთან, ჩვენ რომ საუბრობდით, ეს როლი არის ზუსტად ზედამხედველობის როლი. ზედამხედველობის პროცესში ჩვენ ვამოწმებთ სასამართლო სფეროებში განსაზღვრულ თქვათ ურთიერთობებს. ამა თუ იმ სფეროში როგორ შეასრულა მხარდამჭერმა ესა თუ ის მოვალეობები. ასევე, ნუ ჯერ მეურვეობები ისევ სახეზე გვაქვს და ვამოწმებთ მეურვეობებს. ეს ხდება გეგმიურად კანონის თანახმად წელიწადში ორჯერ და შესაბამისად შედეგების მიხედვით შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ ამ ეტაპზე ჯერ რაც ზედამხედველობები ჩატარდა არაკეთილ სინდისიერად უფლებამოვალეობების გამოყენების ფაქტები ჯერ ცნობილი არ არის. იმ შემთხვევაში თუ იქნება არაკეთილი, რა თქმა უნდა, მაშინ რას სხვადასხვა მექანიზმები არსებობს აქ, კანონმდებლობა გვავალდებულებს პირდაპირ, რომ ესეთ შემთხვევაში შესაძლებელია ადმინისტრაციული ზომების გამოყენება და შესაძლებელია თუ არსებობს დანაშაულის ნიშნები საქმის შესაბამისი სამართალდამცავი ორგანოებისათვის გადაცემა მოხდეს. თუმცა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჩანაწერი გაკეთდა კანონში, რასაც
რაც ძალიან კარგია, ხა არაკეთილ სინდისერად შეაფასო პირდაპირ, არ შეიძლება, უნდა იკვლიო, უნდა გამოიკვეთოს კონკრეტული გარემოებები და შემდეგ აკეთეს ეს შეფასება. შესაძლებელია განზრახვა არ არსებობდეს ამ არაკეთილ სინდისერების და სწორედ ამას უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება. თუ სახეზე გვექნება ესეთი განზრახვა, რა თქმა უნდა ეს დაკვალიფიცირდება ისე როგორც დაკვალიფიცირდება, თუ არ გვექნება შესაძლებელია გამოიკვეთოს მუშაობის აუცილებლობა და ხელშეწყობის აუცილებლობა. ასეთ პირს მხარდამჭერს დავეხმაროთ ჩვენ მისი უფლებამოსილებები კარგად გააცნობიეროს შესაძლებლად შეიძლება გამოიხატოს. მოდი ვახუშტის ვკითხოთ მონიტორინგის დროს თუ გამოვლინდა ესეთი შემთხვევებთან დაკავშირებული ფაქტი. ჩვენ ამ შემთხვევაში კვლევას თავის შეზღუდვები აქვს. ამ შემთხვევაში არ ვიკვლევთ შემდეგ როგორ ხარდაჭერა როგორ ხდება. ანუ ჩვენ ვინ ეს კვლევა ინტერესდება მხოლოდ და მხოლოდ იმით როგორ ხდება მინიჭება. აი მე რა ხდება ეს უკვე შემდეგი კვლევის ნაწილია. ჯერჯერობით ჩვენ ამას უკვე ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემთ. თუმცა მე მინდა სიუჟეტს გამოვეხმაურო და თქვენ კითხვაშიც კიდე ერთხელ ახსენოთ. ძალიან მნიშვნელოა ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ და თუ შეგიძლია კონკრეტულ кейსზე გვითხრა. პირველ რიგში მე ისე თქმა მინდა, რომ საკონსტიტუციო სამართლის გაწყვეტილებით არა მხოლოდ მხარდაჭერის მეურვეობის ინსტიტუტი იქნა არაკონსტიტუციურად ცნობილი, არამედ სასამართლოს გაწყვეტილებით განისაზღვრა ერთ-ერთი მუხლი, რომელიც გასაჩივრებული იყო ის, რომ ნებაყოფლობითი სტაციონარული მკურნალობა არ შეიძლება ჩაითვალოს და არაკონსტიტუციურია ჩაითვალოს, იმიტომ იქამდე ესე ითვლებოდა მხარდამჭერის ან მეურვის მიერ კონკრეტულ პირზე გამოხატვა თანხმობის. ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ თუ პირს სურს დატოვოს დაწესებულება, მას იქ ვერავინ ვერ გააკავებს, მანამ სანამ სასამართლოს შესაბამისი გადაწყვეტილება არ იქნება. ჩვენ მთელი პრობლემა დღეს ის არის. ჩვენ ცოტა დრო გშვება უკაცრავად ვახუშტი. ჩვენ მაინც ამ გადაცემაში ყავდა გმირი და ძალიან მინდა ისე არ დავასრულოთ გადაცემა, რომ არ მივცეთ მას რჩევა კონკრეტულად მის შვილს, როგორ შეიძლება რომ მოიქცნენ და ასევე რომ განვაზოგადოთ ეს შემთხვევაც, ალბათ ბევრს გამოადგება თქვენი რჩევა, ამიტომ მინდა რომ დავიწყოთ თქვენი ცემატონო გიორგი და შემდეგ მოკლედ მივცეთ. ბატონო, შემიძლია ურჩიო ამ პირს რომ შეაგროვოს სათანადო დოკუმენტები. მინდა უთხრა რომ ამ საქმეში მიმართვის ნაწილში ჩართულია იურიდიული დახმარების სამსახური, რომელსაც შეუძლია კიდევ დამატებით მიმართოს, დაეხმარებიან განცხადების დაწერაში და შესაბამისად ყველა დოკუმენტაციის მოგროვების დროს მიმართოს სასამართლოს. სასამართლო მიმართოს ფსიქოსოციალური შეფასებისთვის მისი მამის, ამ შემთხვევაში თუ შვილი იქნება და მოითხოვოს მის მხარდამჭერად დანიშნა. მე როგორც ვიცი, მას გამოთხოვილი აქვს თქვენგან ინფორმაცია სოციალური მომსახურების სააგენტოდან და უკვე ერთი კვირა ელოდება. შეიძლება რომ თქვენ დაგეკავშირდეთ და თქვენს მოგმართოთ. სიამოვნებით. დამეხმარეს. ნელა თქვენ ჩემი რჩევა, რა თქმა უნდა, იქნება ინდივიდუალური შეფასებისათვის მიმართოს სასამართლოს, მას აქვს უფლება, როგორც თავად ასევე მისი ოჯახის წევრს, მიმართოს სასამართლოს, ასევე მისი ნებისაწინააღმდეგოდ არც ერთი წუთი არ გაჩერდეს იმ ინსტიტუციაში და ასევე იბრძოლოს იმ უფლებებისთვის, რაც დაურღვია ძველმა მართლაც მახინჯმა სისტემამ გულისხმობ ქონებრივ თუ არაქონებრივ ზიანს, რაც მიადგა. შეიძლება გამოხატოს, ან მხარდაჭერის ინსტიტუტი დღეს რა დონეზეც არის, გამოხატული იქნეს აი ამ ადამიანის ნება, რომელიც გადაჩვეულია ფაქტობრივად უკვე აი ამდენი წელი ნების გამოხატვას. ხომ არ ფიქრობ, რომ ვერ მოხერხდება რეალურად ამ ადამიანის განების მიღება? აქვს ვერაფერს ვერ იზამს, საჭიროა სხვა მხარდაჭერის სერვისები, რომელიც იმ ინდივიდუალურ უნარჩვევებს განუვითარებს და დაეხმარება რეაბილიტაციაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი დამცადია, ვერც მე დღეს თუნდაც უკვე მეურვეყავს მაშინ, იმიტომ რომ ჯერ მხარდაჭერის მიღებად არ არის ცნობილი ეს პირი, როგორც მე მივხვდი. მეურვეის, ვერც მეურვის ნება, ვერც სტაციონარის ნება, ვერც მის მიერ გამოხატული ნებაყოფლობითი თანხმობა, ინფორმირებული თანხმობა ვერ არის იმისი იძულების მექანიზმი, რომ ეს პირი დარჩეს სტაციონარულ დაწესებულებაში. მას მიუხედავთ იმისა, რომ თვითონ აქ ნებაყოფლობითი ინფორმირებული თანხმობა გამოხატული, მას შეუძლია დატოვოს ეს დაწესებულება ნებისმიერ
დროს, მიუხედავად იმისა, რა პოზიციაზე არის მისი მეურვე. Და მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არ არის ერთი ადამიანის პრობლემა, ეს არის სისტემური პრობლემა, რომ სტაციონარულ დაწესებულებაში დღეს მყოფ პირებს არ აქვთ იმის შესახებ ინფორმაცია, რომ შეუძლიათ უარი თქვან იმ მკურნალობაზე, იმ სტაციონარულ მკურნალობაზე, რომელსაც ისინი გადიან და წამოვიდნენ იმ ინსტიტუციიდან, თუ მათ არ სურს ინსტიტუციაში ყოფნა. ხოლო რა თქმა უნდა, თუ ინსტიტუცია ჩათვლის, რომ მათი ყოფნა იქ აუცილებელია და გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს თავად ამ ადამიანისთვის, ხო, ან მისი ჯანმრთელობისთვის, მაშინ მათ შეუძლიათ მიმართოს სასამართლოს და სასამართლოს გზით იძულებით მკურნალობაზე გავშვას. მაგრამ დღეს მე ნებაყოფლობით სტაციონარში მოთავსება დაუშვებელია მეურვის ნებით იყოს დამაგრებული. გასაგებია, დიდი მადლობა ვახუშტი ყველა სტუმარს მობრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისათვის. იმედი ვიქონიოთ, რომ სახელმწიფო მიიღებს საკმარის ზომებს და ეს ალბათ თქვენს რეკომენდაციებშიც მოხვდა, რომ ხარდაჭერის ინსტიტუტი განვითარდეს, დაიხვეწოს და დაემსგავსოს იმას, რაც რეფორმის განხორციელებისთვის აუცილებელია. ჩვენ ერთწუთიან ჭრაზე გავალთ და მეტრის მეორე თემით დაგიბრუნდებით ისევ. Дарча, сам и дрэ.